სვანეთში გრძელდება ქრონიკის საახალწლო ეთერი. უბრალოდ ეს დავამატებ, რომ მე ვამაყობ, რომ ნახევრად სვანეო. და ახალწელზე და ზამთარზე მე პირადად სვანეთის შემდეგ მახსენდება ჩვენი ერთ-ერთი კიდევ არაჩვეულებრივი მხარე, ყაზბეგის მუნიციპალიტეტი, რომელიც შესაძლოა არა მარტო ჩვენთვის არის საინტერესო საყვარელი და ძვირფასი, არამედ მსოფლიო მას აღიარა, რომ ეს არის არაჩვეულებრივი ადგილი და კურორტი, განსაკუთრებით ზამთრის კურორტის მოყვარული. არა მარტო ზამთარში შესაძლოა. და ჩვენი კოლეგა ნუცა ტრაპაიძე იმყოფება ამ დროისათვის სტეფან წმიდაში, მან მოიარა ეს არაჩვეულებრივი მხარე, ყაზბეგი. და ზუსტად ეხლა, აი სულ რამდენიმე წამში ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ნუცა ტრაპაიძესგან, რატომ აღიარა მსოფლიო ყაზბეგი მსოფლიოს ერთ-ერთ ულამაზეს და საუკეთესო ადგილად. და ნახოთ მისი ძალიან საინტერესო რეპორტაჟი. ჩვენ ახლა ზღვის დონიდან 1750 მეტრზე ვიმყოფებით, ტემპერატურა დაახლოებით -5 გრადუსია და სწორედ აქ პლანეტის ერთ-ერთ ულამაზეს ადგილას გადავწყვიტეთ, რომ შევხვდეთ ახალწელს, რომელიც რამდენიმე საათში დადგება. გილოცავთ დამდეგ ახალწელს, გისურვებთ ძალიან ბევრ მოგზაურობას და თავგადასავლებს და კიდევ ერთი, მე ვფიქრობ, რომ ახალი წელი ყველაზე ნამდვილად სწორედ მთაში დგება, რადგან დღეს აქ გათავდა. შემკრელად ლამაზი პატარა ადგილი პლანეტაზე, ასე შეაფასეს სტეფან წმინდა გამოცემა ფრილის ტრეველის ჟურნალისტებმა, რომლებმაც საქართველოში ცოტა ხნის წინ მოგზაურეს. აქ ყველა მხარეს დაუვიწყარი ხედი იშლება. ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე საათით ადრე სტეფან წმინდის დათოვლილ ქუჩებში ტურისტებს ყოველი ფეხის ნაბიჯზე ვხვდებით. როგორც ჩანს, გადაწყვიტეს ახალ 2020 წელს პლანეტის ერთ-ერთ ულამაზეს ადგილას შეხვდნენ. ჩვენ ვართ ტურისტების ჯგუფი გაერთიანებული სამეფოდან, ლონდონიდან და უელსიდან. საქართველოში უკვე მესამედ ბრუნდებით. იცით თუ არა, რომ სტეფან წმინდას პლანეტის ერთ-ერთი ულამაზესი ადგილის სტატუსი აქვს? ნამდვილად არ ვიცოდი, მაგრამ ვეთანხმები ამ შეფასებას. ყველგან საოცარი მთებია და ხედებია. სტუმართმოყვარე და მეგობრული ხალხი ხართ. ამ სტატუსს იმსახურებს. დაბრუნდებით? კი, ერთ დღეს რა თქმა უნდა. გამარჯობა. მადლობა. ამაგოგო. ტურისტი იტალიიდან ელეონორა საქო საქართველოში არაერთხელ ყოფილა და ახლა ქართული სწავლას ცდილობს. პირველი სიტყვა, რაც ყაზბეგზე ფიქრისას მახსენდება, არის ჯადოსნური. აქ სპეციალურად ყაზბეგის მთების სანახავად ჩამოვედი და სანახაობა მართლაც დიდებულია. ვერ ვიჯერებ, რომ ასეთი უზარმაზარი და თანმშვენიერი მთები გაქვთ. როგორც ჩანს, საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ ქართული სწავლის სურვილი ყველა ტურისტს უჩნდება. ბახახიც ხავში ხინებს სარკადველო ძალიან გარგია. გერმანელი ჟურნალისტი მანუელ გომეს ტარდენი საქართველოში პირველად მოგზაურობს. ყაზბეგში ქართულმა შეყვარებულმა ჩამოიყვანა. ის ძალიან ლამაზია და ვისურვებდი ზაფხულშიც მენახა. ყაზბეგის მთები ფეხით მოვიარე, სხვა ტურისტებივით მანქანით კი არა. ძალიან ლამაზია აქაურობა. სტეფან წმინდიდან მე-14 საუკუნის გერგეტის სამების ტაძრის და აქედან გადაშლილი ხედის უნახავად არავინ მიდის. აქაურობა, რომ ტურისტებისთვის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ადგილია, ამაში ეს კადრებიც გვარწმუნებს. ახლა სტეფან წმინდის მიმდებარეთ ერთ-ერთ სოფელში ფხელშეშინ უყოფები, სადაც ელოშვილებთან, ნამდვილ მოხევებთან ნამდვილი მოხეული ხინკალი უნდა გავაკეთო. შევეცადე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ აქამდე ყველა ჩემი მცდელობა არ დასრულდა კარგი შედეგით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ აქ მაინც გამომივა ნამდვილი ხინკალი. წავედით. აი მე ძალიან სუდი გამომივიდა. ეხა ჯობია გადავიღოთ კადრები. მე სანამ მოახვევ, იმიტომ რომ ვერ შვები.
კარგი თუ გამომივა ჩემი მთიული მამამთილი ძალიან იამაყებს სამი მცდელობის შემდეგ ჩემი ხინკალი პირველი ახალი წლის დადგომამდე რამდენიმე საათით ადრე სტეფან წმინდაში თოს შესაბამისად ყველაზე ნამდვილი ახალი წელი აქ დგება ზღვის დონიდან 1750 მეტრზე